ბილანში და ვიაძიებო. დილა კი არა დღე უკვე. თონიკე მოიტანა ეს მაფინი. ხო და ებამ რო დაინახა ყვირილი ატეხა. ესეთი ყვირილი ატეხა. რომ მეტი არ შეიძლება მოდი დავხსნათ. მინეჩობა დედა. ბატრა მასა. ეს უნდა ასეთანე ჩანს ეს. ეგ სარჭა? Я бачу, она тебе бачит. გაყენოთ. ჯერ გადაჭენ. ო. გაბრეცა. ჯერ. ნანანანანანა. ნანანინო. სამი. ერთი იკას ერთი ევას და ერთიც მე პატარა. მაგარია იგი. არ მინდა. ესენ თქვენ ჭამეთ. დავაკეთოთ გემრიელი, გემრიელი, გემრიელი ჭავა. ჭავა, ჭავა. აი მე ხალხო ეს რა ხდება, რა ხდება, რა ხდება რუსეთში და უკრაინაში, ეს რა ხდება, როცა არ ვიცი, იმედია ომი არ იქნება, იმედია მშვიდობით დალაგდება ყველაფერი. მე მაინც მინდა მჯეროდესო დალაგდება ყველაფერი. მაინც მინდა რომ მჯეროდეს. ვა, მოვიდა კი. ვიცი? აა, ეს იყო შენი. აა. ჩამეჯერე. ერთი შენი, ეს ესე ვასი და პატარა ჩემი. მოიცე. აჰა. ის ყო. კი, ეს. ნუ რა, ეს შენ აგიდი მაგრამ ის ისე. აჰა. არა, ცოტა უსგათა. ბარი გაქიზელა, ცოტა და. გამრიელი ამარა. სახლი გაკეთებული, არაფერს არ ანახლები. ფიქრობ, რომ ძალიან კარგად იქცევა. ზელენსკი რომ მაქსიმალურად მთავს იკავებს და ელოდება რეაქციებს. იმედია რომ ომი ძალიან დიდი საშინელება. თუ ეხლა ეს გამოვიდა რუსეთს, მე ჩვენს მოგვდგება. გაუში, გაუში. აი, ასემ.
მოდით. Ну დავწერთ მოვლენებს წინა დაველოდოთ. ნახოთ რა იქნება. ნახოთ. ნახოთ. ძალიან მომწონს მე აი ეგ. თავშეკავება რომ ელოდება რა სიტყვის დასავლეთი, ელოდება დახმარება, ელოდება, ანუ ესე ფიქრობს და ისე იქცევა რა. მე ყოველთვის მომხდევარ მაქსიმალური მოლაპარაკების, მაქსიმალური დიპლომატიის, იმიტომ რომ ომი საშინელება ხალხო, ომი რამდენი ადამიანის სიკვდილია, რამდენი უბედურება ხმერთო ჩემო. ხალხი ვერ ხვდება ხოლმე, სანამ ომი არ დაიწყება, ომს რა საშინელება მოაქვს. მეორე მსოფლიო ომის დროსაც კარგად აი გაღწერილი ბევრ ნაწარმოებში. როგორ ვერ ხვდებოდა ხალხი. რა იყო ის ომი დაიწყო. როგორ ჩემო. შია ვინ. ჭამა ფა. ფას გამოვაცხობ მე შავკექს. ამას ესე წამში გათავდა და ქვეას ფიქრობთ დაწერეთ კომენტარებში. რა მოხდება? მე მაინც ფიქრობ, რომ როგორღაც მშვიდობიანად უნდა დასრულდეს ეგ ამბავი. რამენაირად ყველა ჩვენგანის გამო. მშვიდობიანად დასრულდეს უნდა. ხუმრო? არა, უმრობა, რატო ხუმრობ? ან რაღაც ირანი ვარნამოთ ეხლა. მე ეჭვება. ეგ. გონია რომ იქნება ომი? ან დამორჩილდი, ან? სხვა გზა არ დაუტოვა. ისე რა არის არა ხალხო? ხალხობი ეგეთი რაღაცა. არის რაღაცეები. რაც თურმე არ იცვლება. მე ფიქრობდი რომ 21 საუკუნეში აი მაგისი ადგილი აღარ არის მაგ ძალის, მაგრამ ყოველთვის იქნება. ხო, თურმე ყოველთვის იქნება. თურმე. თუ ძლიერი ხარ, ყველაფერი შეიძლება გააკეთო და გაგივა. იყო არის და იქნება ეგავე. თორნიკე ძალიან გთხოვდე და ნუ გამიტეხავ მაგას. ჩემი შტატივი ათამაშა ხელში, რომელიც გივს ვიყიდე ერთხელ და სუმეშია დამიმტრევე. ეხლა უნდა მოვამზადო წიწიბურა. იოჰო. სტაფილოთი ხახვით და ქათმის ხორცით. სუპი არ გინდა დღეს? არა. წიწიწიწი როგორც ლიამ ბობს ჯობია. პურა პურა. წიწიწიწი. გუსმინე მაგ ამბებს და იმერა განწყობა დამივიდა ნულზე. არა, საკეთებ თუ. რა სამახავარ. აჩვენება. იქით ესე. იქით. ოჩანდო. აგან ცოტა ვისარი.
ცოტა რასწორი რასამახობა. აი, ცოტა ადვილად გატყდება შენი რასამახობა. ოღონდ ეს ისედაც დაშლილია ეს. რასამახობა. ხო, და ბაგიდან და მოიგზნა ხა შენი რასამახობა. ჩემი რასამახობა, რა ჩოკოპაი. შენი რასამახობის გამო. ეკა დაევა ჩუბობენ. როგორც ყოველთვის. გადაჭარდით ნაგავში. გადა რა ხნა? გადა დაადო კატას თავზე წავუდო და პირშიდებდა მას. ნაგავში კი არა, იქ იქ რა იღებს ახლა? აი ზახც მივცეთ. ამას გონია რომ კიდევ არის. ას წამოწვა საწოლში და ასე უნდა დაჭამა იქ თურში წავუსვა გადამოატარა ხები და იდეს პირში. ეს არის ნახე აი შენი გაფუჭებული. ვი ნახე რა არის? აი შენქენი. დაია კიდე უფრო აფუჭებს თათან ძირს ყრის ამერა ზეთ ფერი შედგება და იქ დაშტა სულეს ამ კბილისთვის არა ოხ, ეს მაიმუნი სიცოცხლე. გაუშენ. კარგი. აგეკინა. აღარა იმორჩა. ფაფი. ეს ირა ჭამე და გეკნება. ო, რამშიერია საწყარი არა ჭმევენ. მოგვანი. ხო. აი, ეხლა მე თმას შევიკრა და მოვალათ რაღაც მიმავალი.